გამარჯობა რუბის წიგნებით დამატებით 40 სკოლის დაწყებითი კლასის მოსწავლე ისწავლის ამ გზით მოზრდები პროგრამირების კომპიუტერულ მეცნიერებასა და კოდის წერის საწესებს დაეუფლებიან. კომუნიკაციების კომისია ფინურ წიგნებს საგანმანათლებლო დაწესებულებებს უსასყიდლოდ გადასცემს. სიახლის მიზანი მოზრდებში მედია წიგნიერების კრიტიკული აზროვნებისა და ანალიზის უნარების განვითარება. გამარჯობა რუბის სწავლების მეთოდებში 40-მდე პედაგოგი გადამზადდა. წიგნებით დღემდე 3250 მოსწავლე სწავლობდა, მომავალში კი მათი რიცხვი 61-ით გაიზრდება. Დღეს ჩვენ 40-მდე მასწავლებელი გადავამზადეთ, რაც იმას ნიშნავს, რომ 61 სკოლის მასწავლებელს და შესაბამისად მოსწავლეებს ექნებათ საშუალება გამარჯობა რუბის წიგნებით გააგრძელონ სწავლა. ინტერესი არის ძალიან დიდი და ჩვენ ეს ძალიან გვახარებს. თუ კი ადრე იყო მარტო წიგნი, აი მარტო ამ წიგნიდან ვსწავლობთ, ხო, ეხლა მასაც ზრული გაიზარდა, მასაც შეუძლია შექმნას რესურსები და ეხლა მასწავლებელმა რესურსი რომ შექმნას, რაც ხონდა დაიყვნოს და აი ეს გამარჯობა რუბი ძალიან კარგი წიგნი არის იმისთვის, რომ მასწავლებელმა საგაკვეთილო პროცესი გაამდიდროს. გამარჯობა რუბი ეხმარება მოსწავლეებს სხვადასხვა უნარის განვითარებაში, როგორც არის კრიტიკული აზროვნება, კრეატიულობა, პრობლემის აღმოჩენა და გადაწყვეტა, შემოქმედებითობა და წარმოსახვა ფანტაზიის უნარი, გუნდური და ჯგუფური მუშაობა.